მითხარი რამე სისულელე, თორემ გავგიჟდები. ვინ წარმოიდგენს, რომ აი მასეს კამში გიჟია? რადგან ერთი კაცია მილიარდებში და შეიძლება იზღა გამოარჩევს, რომ კალამი უჭირავს ხელში და რისხვას უთლის ქვეყნებს, ხალხებს, ადამიანებს ერთმანეთის მჯობინობაზე, რომ მრავლდებიან და არიცვლებიან. მაგრამ ვაგლახად ჩაჭედილია ვიწრო აივანზე და ხელიც ვერ ამოუძურია თავის მოსაფხანად. მწერის თვალიდან ვერ გაუგდია. მითხარი რამე სისულელი, რადგან იმას ვფიქრობ, რაც არ მეკითხება. მითხარი რამე სისულელი, თორემ გავგიჟდები. ჩემთან აივანზე თუ სკამი ჩატიე, ხელებს ვერ გაშლი. სხვებთან აივანზე ბურთიც ჩამიწვდია, სუფრაზეც მჯდარ ვარ. სხვებთან როიალი ისეა, როგორც ზღვაში გედივით გემი. ჩემთან კი დგას ნატურმორტივით. პიანინო ბუზების საკლავით. ზედაზნის ქუჩაზე ნომერ 4-ში, მეექვსე სართულის ვიწრო აივანზე, სიგანით ორი მტკაველი რუა, თითქმის იგივე ჰაერია, როგორც სოფელში. განსხვავება ისაა, რომ ქალაქში გარემო უფრო უცვლელია. საათობით რომ იჯდე აივანზე, შეიძლება სარეცხი ჩამოხსნას ვინმემ და ეს იყოს სცენაზე ახალი. თუმცა რას ვერჩი? ეს აივანი სიგრძით 4 კაცური ნაბიჯი და სიგანით 2 მტკაველი არც კი მილიონჯერ სცენად გამიხდია. აი ეს სახლები გამიხდია მაყურებლად. ტაში მსმენია. მერკუციო და ჰამლეტი ერთად დამისხავს დროში მილაპარაკნია. სული მინახავს ამ მიწისა შემიჩივლია. თავის მოკლა რომ დომნია, არ გადამხტარვარ. სხვა რა გითხრათ სხვა გმირობისა. ისტორიაში ყველა გმირი მამაძაღლია. აქ მიფიქრია, ყველა ქალი რომ ბოზია, აქ დამისკვნია ყველა კაცი რომ ჩათლახია და სხვა ათასი ერთმანეთზე წარმოუთქმელი საძაგლობები სულ აქ მხდენია. მიტირეთ რამე მოტირლებ, ჩანგი ხმისა საყელოდან ამოაწვდინეთ, მასმინეთ ცოცხალს მკვდარი თქვენს ხმას ვერ გავიგონებ. იტყვის ვინმე ცოცხალთაგანი, რას გნიასობე? მითხარით რამე სისულელე, თორემ გავგიჟდები. უკვე ვგრძნობ, რომ ფრთები ამეშალა. მკვდარია კაცი, როცა იქ არის, სადაც არ უნდა. დაიღალა აივნის მკვიდრი, მოიარა ცადამიწა და რა აქვს ხელში? იქნებ გვითხრას, იქნებ ამოაძროს ხელი აივნიდან, იქნებ შეგვახედოს, იქნებ ასწიოს ფურცელი რა დაუწერია. იქნებ გვითხრას რამე სისულელე, თორემ გავგიჟდები. უცნობი ზღვარს არ უნდა გასცდე. ცოდნიდან კი გადაიჩეხო.